ქვილის ფასი, ქვილის ფასი გაიზარდა ტომარა, ქვილი ახლა საშუალოდ 34-დან 40 ლარამდე ღირს. ახალი მემარჯვენეების აზრით, გაძვირება ბაზარზე არსებულ მონოპოლიას უკავშირდება. კომპანიები, რომელთაც ქვეყანაში ხორბალი შემოაქვთ, ფასებს თვითნებურად ზრდიან, ამბობენ პარტიაში. ბათუმის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ქვილის ბაზარში კი განმარტავენ, რომ ხორბლის ფასის გაზრდის გამო გადამამუშავებელმა ქარხნებმა ქვილის ფასი ხელოვნურად გაზარდეს, რამაც შესაძლოა პურის გაძვირებას გამოიწვიოს. მოიმატა ფასით 4 ლარით, ზოგან 5 ლარიც არის, ანუ მერყეობს ეს. ფაქტიურად ხულოს რაიონში ახლა გადავამოწეთ ინფორმაცია 7 ლარით არის მომატებული ქვილი. ეს გამოიწვია ზუსტად იმ მონოპოლიურმა სიტუაციამ, რაც საქართველოში დღეს. არო, არ არის ბაზარი თავისუფალი. ხორბალი არ შემოდა ნორმალურად და მეიმატა ფასი არა. გაჟდება მგონი გავლდა სტაბილურ ფასზე და ასე ხვალ იქნება და აბა ორ დღეზე მეიმატოს 7 ლარი მეშეგმა გამორიცხულია 10 დღეა ფასები იმატა პირველი ხაზის ფილმა 40-ზე უმაღლესმა 28 ეს ძალიან დიდი ფასია უცბა დაატყმა ახლა მეიმატები ეს 1 ლარი შეიძლება და ასე მომატება გამოიწვევს ხალხში ძალიან აიოტაჟი